ოთხი სურვილი. იაკობ გოგებაშვილი. ნიკომ პატარა ციგით ბევრი ისრიალა თოვლზე. მერე გაწითლებულმა და გახარებულმა მამასთან მიირბინა და უთხრა. უჰ, მამიკო, რა კარგია ზამთარი. ნეტავ სულ ზამთარი იყოს. შენი სურვილი ჩემს უბის ციგნაკში ჩაწერეო. სთხოვა მას მამამ. ნიკო ჩაწერა. დადგა გაზაფხული. ნიკომ პეპლებს ბევრი ზდია, ბევრი ყვავილი მოკრიფა და ლამაზი კონები შეკრა. მერე მამასთან მიირბინა და უთხრა. რამშვენიერია ეს გაზაფხული. ნეტავი სულ გაზაფხული იყოს. მამამ ნიკოს ეს სურვილიც თავის უბის წიგნაკში ჩააწერინა. მოვიდა ზაფხული. ნიკო და მამამისი ყანაში ერთად წავიდნენ. ბავშვი მთელი დღე დიდ სიხარულში იყო. ხან ძნის კონებს ზიდავდა, ხან წყალში ბანაობდა, ხან მარწყს კრებდა და ხან წყრებს დასდევდა. საღამოს რომ მამასთან მივიდა, უთხრა. უჰ, დღეს რამდენი ვისი ამონე. რა კარგი იქნებოდა რომ მუდამ ზაფხული ყოფილიყო. ეს სურვილიც ნიკოს მამამ უბის წიგნაკში ჩააწერინა. დადგა შემოდგომა. ბაღები მწიფე ხილით აივსო. ვენახებში ჩამწიფებული მტევნები ვაზებზე დნებოდა. ნიკომ რთველში ბევრი აკიდო აჭრა და საღამოთი მამას უთხრა. შემოდგომა, ყველა დროს ჯობნებია. მაშინ მამამ უბის წიგნაკი ამოიღო და ნიკოს წააკითხა ყველა იმისი ჩაწერილი სიტყვა. ნიკო აქედან ცხადად მიხვდა, რომ თავის რიგზე ყოველი დრო კარგი ყოფილა.